მოძრაობის წარმომადგენელს, ნატო დარბაიძეს, წარმოდგენილი აქვს არჩივარი, ასევე მეთერთმეტეობასთან დაკავშირებით ნანა ყავრელიშვილსაც აქვს წარმოდგენილი ორი საჩივარი, თუმცა ერთი და იგივე საკითხზე. მაგაზე შეიძლება დავაზუსტო მერე. დისციპლინური პასუხისმგებლობა რო დაეკეს როს თავმჯდომარეს და ასევე შესამართლის კომისიის წევრს, ანუ ვინ შეადგინა ოქმი და ოქმის ბათილობას ვითხოვთ. ვინაიდან სულ რამოდენიმე საათის წინ მქონდა აღნიშნული და გადაითვალა, დადგა სიზუსტე, შემაჯამებელი ოქმის უზუსტობასაც აღარ აქვს ადგილი, ჩემი მოსაზრება მხოლოდ ოქმის ბათილა ცნობის ნაწილში მიუთითოთ რომ არ უნდა დაკმაყოფილდეს. მე თავიდან გადაწყვეტს რაც შეეხება გადაწყვილია და კომისიამ მიიღო ის სიზუსტე რაც დავთვალეთ. ხოლო რაც შეეხება მათ ახნაგამარტებას მეწევანაც განმარტე წინასდომაზე დაწერეს რომ მოგახსენეთ რომ 26 ოქტომბერს არჩევნებზე დილით გამოცხა არ გამოცხადდა მდივანი და ვიცით ეს ყველასთვის ცნობილია რომ 11 ოქტომბერზე კომისიის არსებულ მდივანს ვინც იყო გარდაიცვალა ოჯახის წევრი სამწუხაროდ და ვერ მივიდა კრიტისკრის დღეს ის უბანზე. შესაბამისად უბანს ფაქტს წაგიწერთ რომ უბანს მოუხდა მდივნის მოვალეობის შემსრულებლის არჩევა, ერთ-ერთი კომისიის წევრი ასრულებდა მდივნის მოვალეობას. შესაბამისად თავმჯდომარე მაქსიმალურად ცდილობდა რომ გაეწია მთელი დღის განმავლობაში მდივნობაც და კომისიის თავმჯდომარეობაც, ვინაიდან იმ დღის არჩევა მდივანს ვიცით რომ ყურადღებაც ჭირდება და თანადგომაც ჭირდება. ამიტომ მან ის გვიწერს რომ შევადგენინე კეჭისყრის შემაჯამებელი ოქმიო, შევატანო კარნახოვდი ციფრებს. შესაბამისად მან როცა ჩაწერა უკვე ჩანაწერთა წიგნში ციფრები აბსოლუტურად სწორი მონაცემები ჩაწერა ოქმში გადატანაში დაუშვა შეცდომა. კომისიის ყველა წევრი ერთად და ტრენინგებულიყო ეს შედეგი. ყველა კომისიის წევრს ქალბატონ ნანა ვერ დაგეთანხმებით აღნიშნულთან დაკავშირებით კომისიის ყველა წევრს არაერთი ტრენინგი ჩაუტარდა და აგერ არიან ჩემი კომისიის წევრებით და ყოველდღე გეხვეწებული თითოეულია მაგრამ მეთქვენ გისმენთ ქალბატონ ნანა ყოველთვის შეიძლება მოხდეს და ქალბატონ ნანა მეთქვენ გისმენთ დაზღვეული რო ვიქნებოდით არაერთხელ დავიბარეთ კომისიის წევრები და კიდევ კარგი დასწრების ფურცელები არსებობს აღნიშნულთან დაკავშირებით პარტიის მიერ დანიშნული კომისიის წევრები არ ესწრებოდნენ ტრენინგებს. ესეც ჩემი კომენტარის სახით და გავაგზავნოთ საკითხი. რა მნიშვნელობა აქვს ის იქნება ერთია დროები რომ თალკი შემოქმედება დატრენინგებული. შევწვიტოთ. შესწორების ოქმი რომ უნდა შეედგინა და არ შეადგინა სწორედ ამიტომ ვარ ახლა შეკრებილი. მაგრამ მეორეზე ვისაუბრებ. თუკი პასუხისგებლობა ყველა კომისიის წევრის პასუხისგებლობა ყველა მოაწერა ხელი და ადგილზე არავის გაუპროტესტებია აღნიშნული დაეთანხმნენ აღნიშნულ მონაცემებს. შემაჯამებელი ოქმის შედგენის ტექნიკა მე თვითონ ვასწავლიდი ამას კომისიის წევრებს და მათაც უნდა ცოდნოდათ თუ ეგრე იყო. რადგან დაეხმარენ და შემდგომის კომისია მთლიანად შეიყვანეს მაშინ შეცდომაში ერთი და ორი კი არა. დავდგეთ მაშინ და ჩამოყვეთ კომისიას და დავაყენოთ ყველა დისციპლინური პასუხისმგებლობა. უდა მეც განმარტება მოგეცით, ყველა მოაწერა ხელი უპრობლემოდ. და ვინაიდან დაზაკითხვით გას ისე რომ თავმჯდომარეს და მდივნის პასუხისმგებლობის საკითხი ვინ არის მოხნე აღნიშნული უბნის თავმჯდომარეს დაეკისროს დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა მომხრე. ნინი ვერ დავინახე შემიწაწია. ვინ არის მომხრე? დივნის მოვალეობის შემსრულებელს სახელი და გვარი არ. მარინა ჩიტაძე. მარინა ჩიტაძეს დაეკისროს დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა შენიშნა მომხრე. Yeah.